2019 წლის ნოემბრის მასწავლებლთა სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში ამოცხრა ნომერი 3. გვაქვს 5 წერტილოვანი მუხტი, მუხტი 1, მუხტი 2, მუხტი 3, მუხტი 4 და მუხტი 5. ხო, ესე იგი, გვაქვს 5 მუხტი მოცემული Q1, Q2, Q3, Q4 და Q5. ცნობილია, რომ მუხტი 1 და მუხტი 2 მიიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 2 და მუხტი 3 განიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 3 და მუხტი 4 მიიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 4 და მუხტი 5 განიზიდავს ერთმანეთს. ჩამოთვლითაგან რომელია ჭეშმარიტი და ვარიანტები გვაქვს მოცემული. ხო, აქ ახლა ზოგადობის შევსგუდავთ, რადგანაც დაკონკრეტებული არა გვაქვს მუხტის ნიშანი, შეგვიძლია ვიგულისხმოთ მინუს ნიშანის და პლუს ნიშანის. დავუშვათ პირველი მუხტის სიდიდე, ეს ნიშანი არის მინუსი. მაშინ რადგანაც მინუს ნიშანი ავარჩიეთ, რადგანაც გვეუბნებიან, რომ მუხტი 1 და მუხტი 2 მიიზიდავს ერთმანეთსო, შესაბამისად, მუხტი 2 გამოგვდის პლუს ნიშნით. ამასთან მუხტი 2 და მუხტი 3 განიზიდავს ერთმანეთსო. მუხტი 2 და მუხტი 3 თუ განიზიდავს ერთმანეთს, მაშინ Q3-იც გამოგვდის პლუსი, შესაბამისად. Q4, რაც შეეხება Q4-ს, მუხტი 3 და მუხტი 4 მიიზიდავს ერთმანეთს. მაშინ Q4 გამოგვდის მინუსი, რადგანაც პლუს მინუსი იზიდავს ერთმანეთს და კიდე გითხრეს, რომ მუხტი 4 და მუხტი 5 განიზიდავს ერთმანეთს. ანუ შესაბამისად, აქ გვექნება განიზიდავს ერთმანეთს მინუს ნიშანი. ნუ რა თქმა უნდა, შეგვეძლო ჩვენ ნიშანი აგვიღო პლუს ნიშნით, ანუ დაგვეწყო პლუს ნიშნით არჩევა. მაშინ აქ გვექნებოდა მინუს ნიშანი, აქ გვექნებოდა მინუს ნიშანი ანალოგიურად, აქ გვექნებოდა პლუს ნიშანი და აქ გვექნებოდა პლუს ნიშანი. არჩევაზე არ არის ეს დამოკიდებული. და ახლა ჩამოთვლითაგან რომელია ჭეშმარიტი. პირველი მუხტი 1 და მუხტი 1 და მუხტი 4 მიიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 1-ის ნიშანია მინუსი, მეოთხესიც მინუსი, ან პლუსი, ორივე ვარიანტია. ეს ვარიანტი და ეს ვარიანტი შეუძლებელია ერთმანეთთან კომბინაციაში მოვიდეს, ანუ ეს ორი მინუს მინუსის განიზიდავს პლუსის, შესაბამისად ვერ იქნება სწორი. მუხტი 2 და მუხტი 3 მიიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 2-ის ნიშანი არის პლუსი, მესამესის პლუსი, შესაბამისად ვერ მიიზიდავს ერთმანეთს, ესეც არასწორია. მუხტი 1 და მუხტი 3 განიზიდავს ერთმანეთს. პირველი და მესამე განიზიდავს ერთმანეთს. პირველის ნიშანია მინუსი, პლუსი ან პლუს მინუსი, შესაბამისად ამათი განზიდვა ვერ მოხდება, პირიქით იზიდავენ. კეც არასწორია. მუხტი 2 და მუხტი 5 განიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 2-ის ნიშანი არის პლუსი და მეხუთესი არის მინუსი, განიზიდავს ერთმანეთს, გითხრეს. რაც აგრეთვე არასწორია. დეც და ეს შევხედოთ ევარიაც. მუხტი 2 და მუხტი 4 მიიზიდავს ერთმანეთს. მუხტი 2 არის პლუსი, მუხტი 4 არის მინუსი ერთ შემთხვევაში მიიზიდავს, ან მინუს პლუსი არის, ხო, გამოდის პასუხი E. მუხტი 2 და მუხტი 4 ნამდვილად მიიზიდავს ერთმანეთს.